ოქტომბერს განვითარებული მოვლენები ისევ პოლიტიკური შეფასებების თემაა. მშვიდობიანი აქცია იყო აბსოლუტურად, როცა იგეგმებოდა იმ მცირე ჯგუფმა, რომელსაც ჰქონდა გარკვეული ინფორმაცია, რაც ხუებს არ ქონია, გამომდინარე აქედან ალბათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომელიც უკავშირდებოდა რახან ჩვენთვის უცნობი იყო გარკვეულ ალბათ პირებს შეიძლება ან პირთა ჯგუფს ეგრეთ წოდებული რეჟიმის შიგნით, იმიტომ რომ მათ შორის რეჟიმის ჩამოშლაზე იყო ხოლმე საუბარი და შიგნით არსებულ პრობლემებზე, ამიტომ ახლა მე შემიძლია მხოლოდ ვივარაუდო, ისე როგორც სხვა ადამიანებს, იმედია ოხოს მომავალში ფარდა ეხება ყველაფერს და ვინც იცის ეს ამბავი და ის კი არა რომ რაღაც წინასწარმეტყველებს ან კითხავს, უბრალოდ ვინც ნამდვილად იცის ეს ამბავი, ის ალბათ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ნათელს მოფენს ამ საკითხს. ვაფრთხილებდით ინფორმაციას, ვაწვდიდით განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც აპირებდნენ რომ აქციაში მიიღოთ მონაწილეობა, რომ იყო აბსურდული ყოველგვარი დამხობის მცდელობა, რევოლუცია, სახელმწიფო გადატრიალება და რომ ისინი აუცილებლად იქნებოდნენ შეყვანილი შეცდომაში. და რომ სახელმწიფო იყო თავის სიმაღლეს და სამართალდამცავი ორგანოები აღკვეთავდნენ ნებისმიერ კანონ დარღვევას. და ეს ასეც მოხდა. ასე რომ ეხლა ის ფაქტები რომ ვიღაცამ სიზმარი ნახა რომ სპეცრაზმი გადავიდო და ბურჭულაძის მხარეს, ვიღაცას ეგონა რომ საზოგადოების უმრავლესობა იქნებოდა მათ მხარეს და ასე შემდგომ, შეუძლიათ ეს ზღაპრები მოყვნენ ოღონდ თავიანთ ახლობლებში.